ნახოთ მისი მთავარი გზავნილები პირველი გამოსვლისას. ის პირველ რიგში ამბობს, რომ სატელეფონო მილოცვის საპასუხოდ თავად კლინტონების ოჯახს მიულოცა დაძაბული წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარება. ტრამპი ამბობს, მან, ანუ კლინტონმა, ძალიან იბრძოლა, ჰილარი მუშაობდა თავდადებით დიდი ხნის განმავლობაში ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ მასთან ვალში ვართ და პატივს ვცემთ მის მსახურებას ჩვენი ქვეყნისადმი. ეს გახლავთ ტრამპის სიტყვები მიმართული ჰილარი კლინტონისადმი. ამასთან ის ამბობს, რომ იქნება ყველა ამერიკელის პრეზიდენტი ითანამშრომლებს ყველასთან, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებთან მეგობრობის სურვილი ექნება, იწყებს მუშაობას სახელმწიფო აღორძინებისა და ამერიკული ოცნების განახლებისთვის. ახლა დროა გაერთიანების ამერიკის მასშტაბით ყველა დემოკრატი და ყველა რესპუბლიკელი, ასევე დამოუკიდებელი ადამიანები უნდა გაერთიანდნენ. ვამბობ, რომ დროა გაერთიანებისა. ეს ტრამპის დღევანდელი გამოსვლიდან გახლავ ციტატა. თუმცა მიუხედავთ იმისა, რომ მედიაში შეხვდებით, მიუხედავთ ასეთი განწყობებისა, მედიაში შეხვდებით ამ განცხადებებისა, უბრალოდ მედიაში შეხვდებით განსხვავ მოსაზრებებს და მძიმე გამოხმაურებებს. მაგალითად, ნიუ-იორკერი წერს, რომ ტრამპის არჩევა ეს ამერიკელების ტრაგედიაა. გარდიანი ამბობს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა არჩია ყველაზე საშიში ლიდერი. აი, CNN-ის პოლიტიკური კომენტატორი ვან ჯონსი კი სვამ შეკითხვას, როგორ აუხსნა ეს ჩემს შვილებს. ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებს უბრუნდებით, ია მეორმიშვილია ხაზე ამერიკის ხმის ჟურნალისტი.